მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრობო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე ტრადიციულად ჩვენ ვხვდებით ერთმანეთს. Და ასე თემაზე მინდა გაგიშალოთ ტარო. Რა პერიოდს გადიხართ ეხლა? Რა გზა ეს? გზა აღმავლობისკენ თუ პირიქით დაღმავლობისკენ? Აგი ფიქრიათ ამაზე, საით მიყავხართ თქვენს კურს, თქვენს გზას? Შესაბამისად დავსვავთ 6 შეკითხვას ტაროსთან. Და ნახოთ აბა რას გეტყვით ტარო თქვენ აი ამ გზასთან დაკავშირებით. Საით წაგიყვანთ ეს გზა, რა გზა თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში, აი ეს გზა, რა გზას გაქვთ არჩეული თქვენ. Პირველი შეკითხვა. Თქვენი განწყობა. თქვენი განწყობა, როგორ ხედავს ტარო? Ბედნიერების ხარისხი. Ანუ რა განწყობაა ეს? Ნოსტალგიური, ბედნიერი, ზებედნიერი თუ როგორი? Ნახოთ აბა, თქვენი განწყობა. Მეორე. Რა გზას გადიხართ ეხლა? Მესამე. Გზა განსაცდელების თუ გზა ბედნიერების? მეოთხე. Სად მიგიყვანთ ეს გზა? Მეხუთე. Როგორ მოსწონს სამყაროს თქვენი აი ეს არჩეული გზა? Და ბოლოს ძირითადი რასათაურითაც დაიდება ეს ვიდეო, მეექვსე შეკითხვა. Რა პერიოდს გადიხართ? აღმავლობის პერიოდს თუ დაღმავლობის? Აღმავლობის თუ დაღმავლობის? Ნახოთ. Პირველი. თქვენი განწყობა, ბედნიერების ხარისხი. Თქვენი განწყობა, აქ არის ესეთი სიტუაცია, ტუზის თასები, თასეი ამოვიდა. Აბა რასთან დაკავშირებით? Ორი ტუზი ამოვიდა. ზე ბედნიერების რაღაც განწყობა გაქვთ თითქოს. Იცით როგორი სიტუაცია? Რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში ეხლა და ძალიან კარგად გრძნობთ თავს. Აი ამ რაღაცა სიტუაციიდან გამომდინარე. Მეორე. Რა გზას გადიხართ? Რა გზას გადიხართ? თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ძალიან ისეთი კარგი გზა არის და თქვენ ფლობთ ყველანაირ სიტუაციას, თუ ყოველ შემთხვევაში თქვენ ესე გგონიათ, დარწმუნებული ხართ. Თქვენ ფლობთ რაღაც ენერგიას, რაღაცა მაგიურ ინტუიციას, მაგიურ ძალებსაც, ტელეპატიასაც, რაღაცნაირად, აი თითქოს მისტიური ადამიანი ხართ. Და მოდი ვნახოთ აბა ის გზა, რომელზედაც დგას ეს მისტიური მაგიური ადამიანი. Მისტიური მაგიური ადამიანი, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში რაღაცა სურვილებით არის თქვენ, ანუ რაღაცა ბევრი რაღაცა ისინი გაქვთ გეგმები, სურვილები და თითქოს გიჭირთ ნაბიჯის გადადგმა. Ნუ გიჭირთ, ეს არის თქვენი არჩევანია და იცით რა, ნუ გეშინიათ განსაცდელების, იმოქმედეთ თამამად. Თუ ვთქვათ რამე ისეთი არ იქნება, რომელმაც შეიძლება ვთქვათ აგაფორი აქოთ, ან ფეხი გადაგიტრიალდეთ, ასე ვთქვათ, ეს იქნება უბრალოდ თქვენი ჭკუის სასწავლებელი და მეტი არაფერი. მიიღეთ ყოველი განსაცდელი რაღაც თქვენს გაკვეთილად, რაღაც სამყაროს მიერ გაკვეთილად. Შემდეგ მეორე, მესამე. გზა განსაცდელებს თუ გზა ბედნიერების? თქვენ ეთამაშებით ცხოვრებას. Ეს არის გზა ბედნიერების, კი. თან განსაცდელები და თან გზა ბედნიერების. ორივეა. ორივე გზა. თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც არც ისე ახლოს არის, მაგრამ აუცილებლად მიაღწევთ. თუმცა ეს გზა არ არის იოლი გზა, არ არის ადვილი გზა. რაღაც დაბრკოლებები შეგხვდებათ, რაღაც გულის ტკივილი შეგხვდებათ, იმდენად რომ აი სულის ტკივილამდე რაღაცა ესეთი. მაგრამ თქვენ იმსახურებთ ამ ბედნიერებას და აუცილებლად მიაღწევთ. მესამე, მეოთხე, სად მიგიყვანთ ეს გზა?
სად მიგიყვანთ ეს გზა, რომელიც არც ისე ახლოს არის, მიზანი, ნუ ფინანსური კეთილდღეობა ჩანს უფრო მეტად. Ფინანსური კეთილდღეობა. Რაღაც დასახული მიზნის მიღწევა, არც ისე პატარა დროში. Არც ისე პატარა დროში და მეხუთე ვნახოთ, როგორ მოსულ სამყაროს თქვენი გზა, თქვენი არჩეული გზა. Სამყარო გაკვირდებათ ძალიან ისეთ მკაცრად და გიყურებთ, როგორ მოიქცევით. Თითქოს რაღაც შეცდომას არ პატიობთ, იმიტომ რომ ეს შეცდომა შეიძლება ეცეთ რა, რადიკალურად შეცვალოს თქვენი ცხოვრება ამ შეცდომებმა. Როგორც ვთქვი, ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა არის რაღაცა დროებითი, დროებითი რაღაცა ისეთი სიხარული და ვნახოთ აბა ეს სიხარული რამდენი ხანი გაგრძელდება და უშოთ აი ამაში ვეკითხოთ, ვინაიდან პერიოდები და დრო უფრო აი აქ ჩანს, რამდენად ახლოს არის სიტუაცია, წარსულშია თუ მომავალშია და ასეთნაირად აბა. Ესე იგი წრიულ ტაროს ვეკითხები. Აი თქვენი ეხლანდელი აი ეს ბედნიერება ორი ტუზი ამოგივიდა, ტუზი თასები და ტუზი ხმლები. ხმლის ტუზი. Გამარჯვება რაღაცა სიტუაციაში და თქვენი აი ესეთი ემოციები, ძალიან ესეთი დიდი სიხარული. Ну, ეხლა სხვა ადგილას რომ ყოფილიყო, დაუშვათ ტუზების ტუზის თასი. ვიტყოდი რომ ხალატი ან რაღაც აი ესეთი ეჭვები და ხო, მაგრამ როცა ხმლის ტუსთან ამოვიდა, ეს უკვე არის გამარჯვება, გამარჯვებით მიღებული რაღაცა დიდი კარგი ემოციები. ვნახოთ ეხლა აი ამ ეხლანდელი თქვენი აი ემოციების, ბედნიერი ემოციების განვითარება. Ბედნიერი ემოციების განვითარება. Ნახეთ, საკმაოდ ძლიერი პიროვნება ხართ, თუ ქალბატონი ბრძანდებით იმ როგორც იმპერატრიცა ისე ხართ წარმოდგენილი ტაროში. იმპერატრიცა, რომელსაც აქვს თავისი რაღაცა დაცვები. Ადამიანი, რომელიც მოიაზრება, ქალბატონი, რომელიც მოიაზრება, როგორც აი რომლის ცხოვრებაში შემოდის რაღაც ისეთი ცვლილებები, როგორც არის მაგალითად დაოჯახება, როგორც არის მაგალითად დაფეხმძიმება და შვილის ყოლა, აი რაღაც ისეთი ქალური ბედნიერებები, იცით? Ქალური ბედნიერებები შემოდის თქვენს ცხოვრებაში. Შემდეგ ნახოთ მეხუთე. Არა, ეს მეექვსეა, მეექვსე. Რა პერიოდს გადიხართ და ბოლოსაბოლოს შევეკითხოთ, რა პერიოდს გადიხართ თქვენი გზა? Არა, რა პერიოდს გადიხართ აღმავლობის თუ დაღმავლობის? ნახოთ. Ძალიან კარგი არკანი, ის არკანები ამოდის, მინდა გითხრათ მთლიანობაში ერთი შეხედვით. ღვთისმადლი. ღვთისმადლი, რა პერიოდსაც თქვენ გადიხართ, ეს არის ნამდვილი ღვთისმადლი. შეიძლება იყოს რაღაცა ნერვიულობა, მაგრამ ძალიან მშვიდობიანად გადალახავთ. შეიძლება იყოს კიდევ რაღაცა განსაცდელი, მაგრამ იმასაც მშვიდობიანად გადალახავთ. აი შეიძლება ითქვას, რომ სამყარო თქვენს გვერდით დგას. გითვალთვალებთ, გიყურებთ, მაგრამ თქვენს გვერდით დგას. Როცა ადამიანი განსაცდელში იმყოფება, ყველაზე ახლოს არის სამყარო მასთან, ხო? ყველაზე ახლოს არის ღმერთი, ანუ სამყარო ყველაზე ახლოს არის მასთან. თქვენ უნდა დაუფიქრდეთ, თქვენ უნდა შეიცნოთ თქვენი თავი და თქვენი საქციელი იმ მომენტში, რა მოხდა, რატო მოხდა ასე. გადაფასებები უნდა მოახდინოთ, უნდა ჩაუკვირდეთ, უნდა ჩაუღრმავდეთ, რატო მოხდა ასე და არა სხვანაირად. Და რატო მოხდა მაინცდამაინც თქვენს თავზე. Რამდენადაც განსაცდელები ჩვენ ძირითადად მიგვანიშნებს ჩვენს სუსტ მხარეებზე, რომ აი სუსტი მხარეები უნდა გავიძლიეროთ, უნდა მენტალურად უნდა გავიზარდოთ, რომ კარგად დავინახოთ, თუ რა არის ჩვენი სულიერი ნაკლოვანება ეს, რაღაც მენტალური აი სუსტი წერტილები რა არის ეს, რომ განვითარდეთ აი მიმართულებით. ეს შეიძლება იყოს უნების ყოფობა, შეიძლება იყოს შურისძიებით თქმობა, შეიძლება იყოს პატივმოყვარეობა. გესმით, შეიძლება იყოს ალკოჰოლზე დამოკიდებულება, ნარკომანიაზე დამოკიდებულება, მოსაწევზე დამოკიდებულება, შეიძლება იყოს ესენია სუსტი მხარეები ადამიანის. Და შეიძლება განსაცდელიც სწორედ აი ამ მიმართულებით მოდიოდეს, არ არის გასაგვირი. Შეიძლება კიდევ ძლიერ დიდი სიყვარულით ტკბობა, დიდი ხორციელი სიყვარულით ტკბობა, ესეც სისუსტი ადამიანის. რამდენადაც სამყარო მოითხოვს ჩვენს ჩვენგან გაწონასწორებულობას, ამიტომ აი ამ თვისებებში ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ წონასწორობა. გავწონასწორდეთ, ოქროს შუალედი უნდა დავიჭიროთ, დავიკავოთ. ხო, ღვთისმადლი.
ქვის მადლი ჩემო კარგებო რა პერიოდს გადიხართ აღმავლობას თუ დაღმავლობას რა თქმა უნდა აღმავლობის პერიოდს გადიხართ იმიტომ რომ ქვის მადლი მოდის სამყარო თქვენთან ახლოს არის და რაღაცას ელოდეთ კარგ ამბავს კარგი ამბავი შემოდის თქვენს ცხოვრებაში ეს თქვენ უნდა განავითაროთ უნდა განავრცოთ ეს იქნება რაღაც ერთჯერადი ესეთი მადლი შეიძლება კიდევ სხვა დროს კიდევ გამეორდეს და სხვანაირად სხვა სახის მაგრამ უახლოვეს პერიოდში შემოდის რაღაც ახალი მადლი რომელიც თქვენ უნდა განავითაროთ თუ თქვენ ამას არ იზამთ მაშინ შეწყდება ეს მადლი ამიტომ თქვენგან საჭიროა აქტივობა მოკლედ აი ასეთი იყო ეს ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ რა პერიოდს გადიხართ აღმავლობას თუ დაღმავლობას აღმავლობის პერიოდს თუ დაღმავლობის პერიოდს და ექვს პოზიციად გაიშალა ტარო და ნუ მეტაკლებად გავეცით აი ამ სათაურს პასუხი იმედია კმაყოფილი ხართ მეც კმაყოფილი ვარ მშვიდობიანი და კარგი ინფორმაცია მოვიდა ნამდვილად თქვენ გელოდებათ კარგი საინტერესო მომავალი გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ მშვენიერი ინფორმაციის სანაცვლოდ ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის რომ უფრო და უფრო კარგად იმუშაოს და კარგი ინფორმაციები და კეთილი ინფორმაციები მოგაწოდოთ და რეალურად ახდეს თქვენ ცხოვრებაში და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის ეს თქვენი თითოეული დალაიქება და თითოეული მოწონება რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას შეგახსენებთ და ეს წერია ვიდეოს ქვემოთაც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ ამი მესიჯით დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენივე ჩართულობით დასვათ შეკითხვებს დააყენებთ საკითხს რაზე უნდა ვისაუბროთ რაზე უნდა ვესაუბროთ ტაროს და ასეთნაირად თქვენ მიიღებთ ინფორმაციას ტაროსაგან ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. სულ აღმავლობის გზით კევლოთ. მომავალს მოხვედრამდე.